აცხადა ტელემაყურებლებო, გადაცემა ჯანმრთელობა ტელეკომპანია გურჯაანის ეთერშია, გამარჯობა. მივესალმები ტელემაყურებლებს, ვინც გიყურებს საქართველოსში და მის ფარგლებს გარეთ. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრის ექიმი, ენდოსკოპისტი ბატონი ზაზა ქარელაშვილი. მოგესალმებით ბატონო ზაზა. ჩვენ საერთოდ ხშირად ვიხილავთ ამა თუ იმ დაავადებებზე საუბრობთ და ასევე აქტუალურ თემად ყოველთვის ჩვენ ვიყენებთ იმას, რომ პრევენციული ღონისძიებები და გამოკვლევებს ავანიშებთ დიდ უპირატესობას. ამიტომ ეს ენდოსკოპიაც და კოლონოსკოპიაც, რომელსაც უშუალოდ თქვენ წარმოადგენთ, ძირითადად ეს მაინც განპირობებულია იმისათვის, რომ დავადგინოთ წინარე პერიოდში თუ რა სახის დაავადებასთან აქვს საქმე. მიუხედავად იმისა, რომ ენდოსკოპია გამოიყენება სამკურნალოდაც, სხვადასხვა ამას თქვენ აღნიშნავთ ალბათ და ხაზს გაუსვათ, მაგრამ მაინც ყველა შემთხვევაში ის იკვლევს ძირითადად საღლაპავი კუჭი 12 გოჯა და პლუს კიდე სხვადასხვა ნაცლავი კიდე ის ყველაფერი. აი ამასთან დაკავშირებით ზოგადად ჩვენ გვინდა ტელემაყურებლებს ვესაუბროთ, განუმარტოთ თუ რა წარმოადგენს და რამდენად აუცილებელია ჩვენთვის ყოველივე ის, რომ ჩავიტაროთ ეს გამოკვლევები. ისე. კი ბატონო, მივესალმები ტელემაყურებელს. პირველ რიგში ულოცავ აღდგომის დღესასწაულებს, უსურებ ჯანმრთელობას და მშვიდობას. ჩვენი ასე ვთქვათ მიზანი არის გასტროენტეროლოგიური პროფილით ენდოსკოპიური გამოკვლევების ჩატარება, რაც გულისხმობს გასტროსკოპიას და კოლონოსკოპიას. რითაც უშუალოდ ხდება კუჭის, საღლაპავის კუჭის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, 12 გოჯა ნაწლავის და მსხვილი ნაწლავის დაავადებათა დიაგნოსტიკა და ასევე მკურნალობა. უპირატესობა ამ გამოკვლევების უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ შესაძლებელია ზუსტი დიაგნოზის დადგენა და დაავადების აღმოჩენა ადრეულ სტადიაზე. ისეთ დაავადებების აღმოჩენა, როგორიც არის მაგალითად წყლულები, როგორიც არის კუჭის და ნაწლავის ავთვისებიანი სიმსივნეები და ადრე სტადიაზე, რა თქმა უნდა, პოლიპებიც. და ეს უკვე იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩავატაროთ მკურნალობა დროულად და ავადმყოფი ავაცილოთ ძალიან საშიშ სიცოცხლისთვის საშიშ გართულებებს. მაგალითისათვის გეტყვით, რომ დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებში ამ მიმართულებით პაციენტებს მოსახლეობა ზოგადად იკვლევენ. გასტროსკოპია მაგალითად წელიწადში ტარდება ერთხელ, ესე არის მოწოდებული 45 წლის ზემოთ ასაკობრივ ჯგუფებში და კოლონოსკოპია 5 წელიწადში ერთხელ. Ну ეს მიზანი არის ის, რომ როგორც გითხარით, დროულად აღმოჩნდეს დაავადებები და წარიმართოს მათი დროული მკურნალობა. ეს ბატონო ზაზა, თქვენ აღნიშნეთ, რომ პრევენციული მიზნით აუცილებელია, რომ ჩატარდეს გამოკვლევები, ეს ყველაფერი. ეს ნაწილი ჩვენი ტელემაყურებელი დაგვეთანხმება, რომ შეიძლება ნამყოფიც არის და იცის, ნაწილისთვის შეიძლება ეს იყოს ის, რომ რატომღაც თავს არიდებს იმის გამო, აი რაზეც თქვენ დაასახელეთ, რომ ის როდესაც ჩაიტარებს გამოკვლევას, შიშის თვალებით უყურებს ექიმს, რომ რას ეტყვის ის. აი ეს შიშის ფაქტორი როგორ უნდა დაძლიოს ადამიანმა, იმიტომ რომ იძახის რაღაცეღა გამიხადო სანერვიულო, როცა ჯერ არ მაწუხებს არაფერი და ამიტომ ჯერ ვიქნები ასე. გასაგებია. ჩვენ ავადმყოფობას ვერ გავექცევით, ასე ვთქვათ, გამოკვლევას პაციენტი თუ არ ჩაიტარებს გამოკვლევას, ავადმყოფობა უფრო მეტად შორსდება, უფრო გართულდება და გამოჯანმრთელების შანსები, რა თქმა უნდა, მცირდება. ამიტომ რაც უფრო დროულად აღმოვაჩენთ ნებისმიერ დაავადებას, უფრო ადვილია მისი მკურნალობა და სულაც არნიშნავს იმას, რომ დაუშვათ ადამიანს აწუხებს რაღაც ტკივილი, დისკომფორტი აქვს მუცელში და იქ იყოს მაინც და მაინც ავთვისებიანი სიმსივნე. არსებობს უამრავი დაავადებები, რომლებმაც შეიძლება გამოიწვიოს ასეთი მოვლენები. Ну, მაგალითად, წყლულოვანი დაავადებები, ეროზიული გართულებები კუჭში და ამ ყველაფერს მი
მიზეზი არის ჩვენი ზოგადი ყოფა ცხოვრებითი არასწორი პირობები, არასწორი არაჯანსაღი კვება, ურეჟიმო კვება. არის კიდევ ასეთი აგრესიული ფაქტორები, რასაც წარმოადგენს არასტეროიდული პრეპარატები. ეს არის მოსახლეობისთვის გასაგები რომ იყოს პრეპარატები, რომლებსაც იყენებენ სახსრების სამკურნალოდ. ტკივილ გამაყუჩებლები, კეტონალი და მსგავსი პრეპარატები. არის ასე ვთქვათ, მიეკუთვნება კიდევ ასეთ პრეპარატებს ასპირინი და უფრო მოსახლეობაში ფართოდ გავრცელებული ციტრამონი, რომელსაც ხშირად იყენებენ შირდება თუ არ შირდება თავის ტკივილის მოსახსნელად. უამრავი პაციენტი მოდის, როდესაც ვეკითხებით, გვეუბნებიან რომ მე თითქმის ყოველდღურად ვღებულობ ერთ ან ორ ტაბლეტ ციტრამონს. ციტრამონში შედის ასპირინი, რომელიც იწვევს წყლულების წარმოქმნას და თუ არსებობს წყლული კუჩი ან 12 გოჯა ნაწლავში, სისხლდენის განვითარებას, რომელიც არის ერთ-ერთი ძალიან რთულად სამართავი დაავადება. ამიტომ მე ურჩევ მოსახლეობას, რომ ჯერ ასე ვთქვა, თუ რაღაც პრობლემები არსებობს, გაარკვიონ რა პრობლემა აქვს, წყრული აქვს, ჩაიტარონ გამოკვლევა, გასტროსკოპია და შემდგომში გადაწყვიტონ პრეპარატების მიღება. ასე რომ მაინც არ ნიშნავს დაუშვათ რაღაც დაავადების აღმოჩენა, რომ იქ რაღაც განუკურნებულ სენთან გვაქვს საქმე. მთავარია დროულად აღმოჩენა ნებისმიერი დაავადების. ბატონო ზაზა, თქვენ ასევე შეეხეთ კვებასთან ერთად მედიკამენტების გადაჭარბებულად მიღებას და გარდა ამისა ექიმის დანიშნულების გარეშე, ცხადია. მაგრამ რა როლს თამაშობს კიდევ იმ გართულებებში სიგარეტი და ალკოჰოლი? გადაჭარბებული ცხადია ის ალკოჰოლი? გეთახმებით, თამბაქოს მოხმარება არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც იწვევს აი ამ საწმისმომნელებელი სისტემის დაავადებების განვითარებას და ალკოჰოლის ჭარბად მოხმარება. გეთახმებით, ესეც ერთ-ერთი ხელსაწყო ფაქტორია. და ამიტომ მაქსიმალურად უნდა შეზღუდოს ადამიანს, რომელსაც აქ რაღაც ჩივილები მაინც ცოტა. რა თქმა უნდა, მე პირველ რიგში, როდესაც პაციენტს აქვს რაღაც ასეთი დაავადება, რომელიც უკავშირდება კუჩს ან 12 გოჯა ნაწლავს, წყლულოვანი დაავადებები, პირველ რიგში ვაძლევ რეკომენდაციას, რომ მაქსიმალურად შეამციროს თამბაქოს მოხმარება, ან უკეთესია რომ საერთოდ უარი თქვას თამბაქოს მოხმარებაზე. და ალკოჰოლიც მკურნალობის პერიოდში უნდა არ შეიძლება მიიღება და შემდგომში ზომიერების ფარგლებში. თქვენ ახსენეთ ისიც, მე მინდა ჩვენი ტელემაყურებლებს უფრო საინტერესო და ის იყოს მისაღები საუბარი, რომ გამოკვლევა ეს აუცილებელია, რომ ადრეულ წინარესთან ეს ნებისმიერი დაავადება ცხადია. ჩვენ ყოველთვის მაინც მიმართული ვართ იქით, რომ გამოვავლინოთ საშიში დაავადება, თორე დაავადებები სულ მოდივად არსებობს კუჩი 12-ზე და საერთოდ საწესმომნელებელ სისტემაში. მაგრამ ადამიანს მითუმეტეს კიდევ უკვე როცა ეს ასაკში შედის, აქვს ჩივილები ეპიგასტრიუმის სახეში, ყრუტკივილები. ცნობილია, რომ ეს ყრუტკივილები როგორც გასტრიტს, ასევე ახასიათებს კუჩის ავთვისებიან სიმსივნეს. ეს გასაგებია, რომ გასტროსკოპიით სწრაფად იქნება დადგენილი, მაგრამ არიან გასტროენტეროლოგები, რომლებიც იწყებენ ჯერ მედიკამენტურ მკურნალობას. აი ამასთან დაკავშირებით რჩევას მივცემთ პაციენტს, პირდაპირ მივიდეს და გაიკეთოს ეს ენდოსკოპიური გამოკვლევა თუ ჯერ მკურნალობას, მაგრამ მკურნალობით ალბათ უნდა დაემორჩილოს, თუ არა მაშინ უკეთ გასაგებია. პაციენტს პირველ რიგში მე ურჩევ, რომ არ დაიწყოს თვით მკურნალობა. არსებობს მედიკამენტები, საკმაოდ ხელმისაწვდომი იაფი მედიკამენტები, რომლითაც შეიძლება ურჩიონ დაუშვათ აფთიაქში მისულ პაციენტს, რომ აი ეს პრეპარატი მიიღე, მაგრამ აუცილებელი არის თავდაპირველად ვიზიტი ექიმთან, გასტროენტეროლოგთან, ოჯახის ექიმთან, იმიტომ რომ ეპიგასტრიუმში ტკივილი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შესაძლებელია გამოწეული იყოს კუჩის დაავადებებით, შესაძლებელია აგრეთვე გამოწეული იყოს გულის პათოლოგიით და თვითმკურნალობის შემთხვევაში დიაგნოზის დადგენა უკვე შეუძლებელია და შეიძლება მივიღოთ ასე ვთქვათ სავალალო შედეგი. ამიტომ პაციენტი უნდა მივიდეს ჯერ ექიმთან და ექიმი მე დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად პაციენტს სწორი მიმართულებით წაიყვანს და თუ ეჭვი არის კუჯის დაავადებებზე, მას აუცილებლად ურჩევს გასტროსკოპიის ჩატარებას.
ერთი მომენტი არსებობს შიშის მომენტი პაციენტებში, როდესაც მათ გონიათ, რომ ეს გამოკვლევა ძალიან რთულია და ძალიან ესე უსიამოვნო შეგრძნებებს უკავშირდება. თანამედროვე აპარატებით უკვე გამარტივდა ეს გამოკვლევა და ძალიან ადვილად ტარდება. ისე რომ შიშის ფაქტორი პაციენტმა უნდა დაძლიოს, როდესაც ჩვენთან მოდიან შეშინებული პაციენტები, გამოკვლევის შედეგად შემდეგ აღნიშნავენ უკვე, რომ არ რისთვის მეშინო და მოსულიყავი ადრე და ადრევე ჩამეტარებინა ეს გამოკვლევა. ამიტომ უნდა დავძლიოთ ეს შიშის ფაქტორი და რაც შეიძლება დროულად ჩავატაროთ გამოკვლევა. მე არავის არ ურჩევ დიაგნოზის დადგენის გარეშე მკურნალობის დაწყებას. ჯობია ჯერ დადგინდეს დიაგნოზი, ზუსტად განისაზღვროს და შემდგომ უკვე ჩატარდეს მკურნალობა, იმიტომ რომ შესაძლებელია პაციენტს ესაჭიროებოდეს ოპერაციული ჩარევა და მოგეხსენებათ ასეთ შემთხვევაში მედიკამენტური მკურნალობა იქ იქნება უეფექტო და რაც დრო გავა უფრო გართულდება საქმე. და გარდა ამისა თითოეული პაციენტი ფიქრობს იმას, რომ სტრესი ამ გამოკვლევის ჩატარების შედეგად მოეხსნება ის სტრესი, რომელზეც ის ფიქრობს, რომ შესაძლებელია იქ რაღაც დაავადება ჰქონდა და გამოკვლევის შემდეგ უკვე ის დარწმუნდება, დამშვიდება და ალბათ რა თქმა უნდა, გეთახლებით, ყველაზე ცუდი ეს არის გაურკვეველ მდგომარეობაში ადამიანის ყოფნა. ჯობია თუნდაც ცუდი რომ იყოს ის გაირკვეს, რომ ამ ცუდსაც როგორ მივხედოთ, როგორ უშველოთ და თუ მით უმეტეს ისეთი რთული დაავადება ადამიანს არ აქვს, სტრესიც მოეხსნება, დაძაბულობა მოეხსნება და ის უფრო უკეთესად იგრძნობს თავს. ბატონ ზაზა, ჩვენ გამოკვლევაზე ვსაუბრობთ, მაგრამ საუბრის დასაწყისში აღვნიშნეთ, რომ ეს იგივე სამკურნალო საშუალებაა ადამიანებისთვის. და გვინდა აუხსნათ ტელემაყურებლებს, რომ ეს ენდოსკოპიის მეშვეობით, შემდგომში უკვე ვისაუბრებთ კოლონოსკოპიაზე, მაგრამ ძირითადად ენდოსკოპია მაინც ეს სხვა ის რას აკეთებს ენდოსკოპია. იქ თქვენ აღნიშნავთ ალბათ იქ მოწვა წყლულების ისის და ამის გარდა კიდევ რა შეიძლება ამით იმკურნალოს ადამიანს? ენდოსკოპია გულისხმობს ზოგადად როგორც დიაგნოსტიკას, ასევე მკურნალობას. გასტროსკოპიით ხდება, რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნეთ, დიაგნოსტიკა, ასევე სამკურნალო ღონისძიებების ჩატარება, რაც გულისხმობს კუჭიდან, წყლულებიდან, სისხლენის შეჩერებას. აგრეთვე ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ კუჭის წვენის მჟავიანობა პიაშიც შეგვიძლია განსაზღვროთ და ძალიან ასეთი კარგი მეთოდი, რაც შეგვიძლია გამოვიყენოთ, ეს არის უცხო სხეულის ამოღება საკლაპავიდან ან კუჭიდან. ასეთი შემთხვევები საკმაოდ ხშირი არის, მით უმეტეს ასაკთან დაკავშირებით, როდესაც პაციენტს საკვების ღეჭვასთან დაკავშირებული პრობლემები აქვს, პირის ღრუსთან, კბილებთან დაკავშირებული პრობლემების გამო. და ხშირი არის შემთხვევები, როდესაც ხდება დაუღეჭავი საკვების გაჭედვა საკლაპავში. ან კიდევ შემთხვევით ჩაკლაპული უცხო სხეულის ამოღება კუჭიდან. ხო, აი ეს შეგვიძლია რომ გასტროსკოპიით ჩავატაროთ. და ეს ყველაფერი თქვენაც აღნიშნეთ არის, ვთქვათ, ჩვეულებრივი მოქალაქისათვის ის შემცველი ნებისმიერი საშიშროება იმისა, რომ მას ამ მკურნალობასთან ერთად ხომ არ დაუზიანებ, ვთქვათ, რამის, იმიტომ რომ მაინც უცხო სხეულია და მაინც იქ შეხება აქვს იმ სათუთ ორგანოებთან. რა თქმა უნდა, გასაგები, მაგრამ უცხო სხეული, რადგან არის უცხო, ის უნდა მოშორდეს იქიდან და უნდა ამოვიღოთ. ხო, და ჩვენ გასტროსკოპიით საშუალებით ხდება ოპერაციის გარეშე აი ამ პროცედურის ჩატარება. იყო მოგიყვანთ ერთ-ერთ შემთხვევას, როდესაც ახალგაზრდა ქალბატონს შემთხვევით ძილში გადაეყლაპა კბილის პროტეზი. ეს პროტეზი გაჭედილი იყო საკლაპავში, ნუ მოვიდა ჩვენთან და ნუ ჩვენ შევძელით ამ პროტეზის ამოღება. და ნუ ესეთ შემთხვევები ხშირი არის, ხშირად ხდება დაუღეჭავი, მაგალითად ნუ წვადის ნაჭერის გაჭედვა საკლაპავში. ესეთიც რამდენიმე შემთხვევაა. უკვე პროდუქტების მიერ, ასაც ის მიერთვეს. ბატონ ზაზა, ჩვენ კი მაყურებლებს ვესაუბრებით, რომ
ეს აუცილებელია და მოდი შიში დაძლიონ და გამოავლინონ ის დაავადება თუ კი მას რამე შეჭირს, მაგრამ არის მეორე ფაქტორი. ნაწილი პაციენტი ფიქრობს, რომ ის საშუალება გასტროსკოპიის, რომლითაც ის ინჯება ნებისმიერი ადამიანი, ალბათ დღეში შეიძლება 10 და 20 ადამიანი გასინჯოს და აი როგორ ხდება მისი დამუშავება, რომ ჰიგიენურად მისთვის მისაღები იყოს. ეხლა მრავალი ავადმყოფია, მრავალი დაავადება სინჯავს და ამიტომ ფრთხილობს როგორც ვიღაცის ჩაღლაპული, მე რატომ უნდა ჩაღლაპო და აი ეს არის ყველაფერი და აი ხნებ აღვხსნათ რამდენად ჰიგიენურია ეს დაცული. გასაგებია. ენდოსკოპები ზოგადად ექვემდებარება ცივ სტერილიზაციას. ხდება ყოველი პროცედურის შემდგომ აპარატის გარეცხვა და შემდგომ სტერილიზაცია სასტერილიზაციო ხსნარებში. ასეთი ხსნარები უამრავი არის. ჩვენც გვაქვს ასეთი ხსნარები და ყოველი პროცედურის შემდეგ ხდება აპარატის სტერილიზაცია. სტერილიზაცია ექვემდებარება ნებისმიერი მიკრობი, ეს იქნება ტუბერკულოზის გამომწვევი მიკრობი, სოკოები, B, C, ჰეპატიტის ვირუსები, ჰელიკობაქტერია და ასე შემდეგ. ისე რომ პროცედურის დაწყებამდე აპარატი არის სრულიად სტერილური და აქ ერთი ადამიანიდან მეორეზე რაიმე დაავადების გადადების საშუალება არ არსებობს. ასევე ხდება კოლონოსკოპის სტერილიზაციაც. ხო და ეხლა ჩვენ მინდა რომ ბარემ ერთმანეთს დაუკავშიროთ და შევეხოთ კოლონოსკოპიასაც. კოლონოსკოპია მე მინდა მაინც აუხსნა ტელემაყურებელს რომ ეს არის სწორი და მსხვილი ნაწლავის დათვალიერება და გასინჯვა. აი ძირითადად რას ვაკეთებთ ამ აპარატის საშუალებით? კოლონოსკოპით ხდება ზოგადად მსხვილი ნაწლავის გამოკვლევა. საკმაოდ გახშირებული არის მსხვილი ნაწლავის სიმსივნური დაავადებები და უსწრებს კიდეც კუჭის სიმსივნეებს მსხვილი ნაწლავის სიმსივნე. პროცედურა უსიამოვნო პროცედურა, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში საჭიროა რომ ჩატარდეს. ჩვენთან ხდება კოლორექტალული სკრინინგი, წარმოებს კოლორექტალული სკრინინგი, რაც გულისხმობს 50-დან 70 წლის ჩათვლით ასაკობრივ ჯგუფში ფარულად არსებული სისხლის აღმოჩენას ფეკალურ მასაში და შემდგომ დადებით შემთხვევაში თუ სისხლი დაფიქსირდება, უკვე აუცილებელი არის კოლონოსკოპიის ჩატარება. ასევე მე მაყურებელს ურჩევ, რომ თუ აღნიშნავს ავადმყოფი, თუ აღნიშნავს სწორი ნაწლავიდან სისხლდენას, ასეთ შემთხვევაშიც აუცილებელი არის კოლონოსკოპიის ჩატარება. ხშირად არის ხოლმე ადამიანს აწუხებს ბუასილი, ნუ ეს გავრცელებული დაავადება და ყველა მიცის ამის შესახებ და ხდება სწორი ნაწლავიდან სისხლდენა, მაგრამ ამ შემთხვევაშიც აუცილებელი არის კოლონოსკოპიის ჩატარება, იმიტომ რომ ბუასილის პარალელურად შესაძლებელია ნაწლავში არსებობდეს სიმსივნური დაავადება და ის იყოს ამ სისხლდენის მიზეზი. ამიტომ ასეთ შემთხვევებშიც ჯობია რომ დროულად ჩატარდეს გამოკვლევა. მოდი აღვნიშნოთ ერთი ფაქტი, რომ თქვენ პირდაპირ გაუსვით ხაზი, რომ ეს იმიტომ არის აუცილებელი, რომ გახშირდა სხვილი ნაწლავის და თუნდაც სწორი ნაწლავის ამისებიანი სიმსივნეების გამოვლინება. მაგრამ სხვილი ნაწლავი ეს არის ძირითადი ის ორგანო, სადაც ფორმირდება ჩვენი მასა ფეგალური და ამიტომ ხშირად ალბათ მოდი ასე ვთქვათ 80% მოსახლეობის აქვს კოლიტი, როგორც მშრალი, ისე სველი, არასპეციფიკური კოლიტი, ათასნაირი სერვისა და ამით თითოეულმა უნდა იცოდეს, შესაძლებელია მას კონდეს ყურტკივილები, უსიამოვნო შეგრძნებები, შემაწუხებელი ფაქტორი და ალბათ ამ კოლონოსკოპიის საშუალებით ექიმს უკვე, რომელიც მკურნალობს მას, ექნება სრული დასკვნა იმისა, თუ რა მედიკამენტები შეიძლება მას ეს მოუგაროთ ეს პროცესი. აი ამასთან დაკავშირებით რამდენად მნიშვნელოვანია და პლუს იქ პოლიპები შეიძლება აღმოჩნდეს სხვადასხვა ისინი და ამიტომ
Да, кетанхмебит. Радкаунда, симсиунеби, сорнацлавис, да, мсхуилнацлавис, симсиунеби, да, ахлоебит, камоклеул пациент, да, от процентчи фиксирдеба, ак, уголисхом, рогорц, аутисебиан симсиунец, а себе полипепс, ромлеби, царис, кетилтуисебиани, симсиунне. Да, ну, данарчени, отхмец проценти, моица, схвада, схвада, авада, вебс, рогори, царис, колити, анцолулувани колити, крониста, авада, да, се шемдек. Мара, родесат аватхоп, сацухепс, тундац, абзоба, тундац, пагарат, да, ес ми мдинареус, целебис ганмавлобаши, а да, майнц ауцилебели арис гамоклевис чатареба. Имиторум, ай амис квеш, ан пагаратис квеш, ан абзобис квеш, хшират, ималеба, автусебиани симсимне. Схва квелапер сешвелеба, миехедеба, мара, ту унда гамоирицхос, ауцилеблат, автусебиани симсимне, царсебоба. Та шемдгом უკვე ჩატარდეს ასე ვთქვათ თუ არ არსებობს სიმსივნე მედიკამენტური მკურნალობა. Უშუალოდ საიდან მოდის ესა თუ ის შეჭილი? რა თქმა უნდა შესაძლოა დიზენტერიაც იყოს 1000 რამე. დიაგნოსტიკა. ჩვენ შემთხვევაში თუ ეს სიმსივნური პათოლოგიები გამოირიცხება, ჩვენთან არსებობს გვაქვს კარგი ბაქტერიოლოგიური გამოკვლევა, შემდგომ პაციენტს ვაგზავნით ბაქტერიოლოგიურ გამოკვლევაზე და იქ უშუალოდ დგინდება თუ არსებობს დაავადების გამოწევი მიკრობი და რა სახის მიკრობია და დგინდება მედიკამენტზე გრძნობელობა, ესე იგი რომელი კონკრეტულად უშუალოდ რომელი მედიკამენტით არის მკურნალობის ჩატარება. ან შესაძლებელია მიკრობი არ იყოს, იყოს соко, агмочтес соко да ეს უკვე ცვლის დაავადების მკურნალობის მიზანს. ესე იგი ჩვეულებრივ ანთების შემთხვევაში ინიშნება ანტიბიოტიკი დაუშვათ მარტივად რომ თქვათ, მაგრამ თუ აღმოჩნდება соко, იქ უკვე ანტიბიოტიკის მიღება არ შეიძლება და უნდა ჩატარდეს соკოზე მკურნალობა. ამიტომ დიაგნოსტიკა, ეს არის პირველი განსაზღვრელი წარმატებული მკურნალობის განსაზღვრელი მიზეზი პირველი, ეს არის დიაგნოსტიკა, სწორი დიაგნოსტიკა. Ну, ცხადია, медицина საკმაოდ განვითარდა, წინ წავიდა და ამიტომ ეს უკვე სიახლეები, რაც დღეს ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ, მიანიშნებს იმას, რომ ადამიანებმა რაც შეიძლება კომფორტულად იგრძნონ თავი და მოხსნალის ყველა პრობლემა, რაც მას აწუხებს, მაგრამ ხშირად კოლონოსკოპიის დროს ექიმი პაციენტს ეუბნება, რომ თქვენ გაქვთ ჯიბეები. რას ნიშნავს ეს ჯიბეები? Ну, ჯიბეები ეს არის დივერტიკულებს ეძახით, ასე ვთქვათ. წარმოიქმნება, შესაძლებელია არსებობდეს ასეთი პათოლოგია და საკმაოდ ხშირადაც ხდება. ეს არის ასე ვთქვათ ნაწლავის გამობერილი ადგილები. სულეს ეს არც სიმსივნე არის და თავისი გართულებები აქვს ხოლმე. ეს ასაკობრივათაც ხდება. შესაძლებელია არსებობდეს, მაგრამ ძირითადად ასაკობრივ ასაკთან ერთად მეტი შანსია რომ განვითარდეს დივერტიკულები. დივერტიკულმა შესაძლებელია გამოიწვიოს სისხლენა, მაგალითად ერთ-ერთი ნაწლავური სისხლენის მიზეზი არის ხოლმე დივერტიკული. მხოლოდ სისხლდება, სხვა არაფერი, თქვათ ну, симсивнис განვითარება და რაღაც გამორიცხულია ეს ყველაფერი. ბატონო ზაზა, ჩვენ თითქმის საკმაოდ შევეხეთ ამ მნიშვნელობას და ალბათ არ შევაშინოთ ჩვენი მაყურებელი, მაგრამ აქვს და თქვენ კი აღნიშნეთ, მიანიშნეთ ირიბათ, რომ მაინც ორივე მიმართულია, როგორც ენდოსკოპია, ისე კოლონოსკოპია, რომ სიმსივნის პრევენცია ჩატარდეს. იმიტომ რომ ეს არის ამ პერიოდისათვის მეტად საშიში თითეული, მისი ხმის გაგონება ნიშნავს, რომ თითქოს განაჩენი გამოუტარეთ. მაგრამ გვეუბნებიან ონკოლოგები, რომ დიაგნოზის დასმა სიმსივნური ეს არ არის განაჩენი, იმიტომ რომ პრევენცია ნიშნავს იმას, რომ ადრეულ სტადიაზე ჩვენ მაგას მივხედავთ, თუნდაც მეორე, მესამე სტადიაზე. ამიტომ თქვენ როგორ უყურებთ ამას და რას ურჩევთ ჩვენს ტელე მაყურებლებს, რომ თქვენ კი აღნიშნეთ, რომ ფარულ სისხლერაზე ჩაატაროს გამოკვლევა, მაგრამ სულად არაფერიც არ აწუხებს ადამიანს და ვეუბნებით, რომ უნდა ჩაიტაროს. თამთუ მემკვიდრეობითიც აქვს ეს ყველაფერი? ზოგადად მემკვიდრეობითი ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ნებისმიერი დაავადების განვითარებაში. ამიტომ ჩვენ ურჩევთ პაციენტებს, რომ თუ მე არსებობს
სიმსივნე, მემკვიდრული სიმსივნე, დაუშვათ პაპას ან მამის მხრიდან, დედის მხრიდან იყო ნაწლავური სიმსივნე. მან ჯობია ჩაიტაროს კოლონოსკოპია, თუნდაც არ ქონდეს ჩივილები. Რომ გამოერიცხოს სიმსივნის განვითარება და თუ რაღაც ვითარდება ადრეულ სტადიაზე აღმოჩნდეს. Да, თუნდაც მემკვიდრეობით არ იყოს და თავის სურვილით გადაწყვიტა და ჩაიტაროს, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ წე არა, იმიტომ აღნიშნეთ, რომ იაპონიაში მაგალითად სიმსივნე, კუჭის სიმსივნე უკვე აღარ არსებობს, ვინაიდან წელიწადში ერთხელ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იქ ტარდება კალკულება, სავალდებულო გახდა თითქმის ყველა. კი, 5 წელიწადში ერთხელ კოლონოსკოპია და წელიწადში ერთხელ გასტროსკოპია დაახლოებით 45 წლის ზედა ასაკში. არა, მე იმასაც აღნიშნავ პაციენტებს ვარ შეეშინდეთ, რომ თუ დაუშვათ მემკვიდრეობით არსებობს რაღაც დაავადება, ეს იმას არნიშნავს, რომ შემდგომ შთამომავლობაში აუცილებელია, რომ ის დაავადება აღმოცენდეს. უბრალოდ ეს არის, ასე ვთქვათ, სუსტი წერტილი და ამიტომ საჭირო არის ყურადღების გამახვილება. მეტი არაფერი. ძალიან საინტერესოა და ჩვენ საეთერო დრო იწურება და მინდა შევეხოთ იმ ფაქტს, რომ სტატისტიკურ ანალიზს აი თქვენ უკვე საკმაოდ გამოსტილი ბრძანდებით ამ კუთხით და როგორია დღეს არსებული მდგომარეობა ჩვენთან. აი თქვენ კოლონოსკოპიის და ენდოსკოპიის კუთხით. თუ შეგვედრიათ ის ფაქტი, რომ მოვიდა ადამიანი, გასასინჯა და ამ დროს თქვენ აღმოუჩინეთ ესა თუ ის დაავადება. აი ცით როგორ არის დაახლოებით გამოკვლეულ პაციენტთა, დაახლოებით 2-3%-ში არის აღმოვაჩენთ ხოლმე კუჭის ავთვისებიან სიმსივნეს გასტროსკოპიით და კოლონოსკოპიის შემთხვევაში დაახლოებით ეს მაჩვენებელი უფრო მეტ შეადგენს და დაახლოებით 10%-ში ხდება სიმსივნის დაფიქსირება. აი ესეთი სტატისტიკური მაჩვენებელი არსებობს. ეს სიმსივნე რა სტადიაში ნახულობს? დიახ, არის შემთხვევები, როდესაც საკმაოდ შორს დასული არის, იმიტომ რომ პაციენტის გამოჯანმრთელება, განკურნება პირველ რიგში დამოკიდებული არის მეტასტაზების არსებობაზე. ეს სტადიებიც ამის მიხედვით განისაზღვრება. თუ არ არის მეტასტაზები, იქ გამოჯანმრთელების შანსი ძალიან მაღალია და ბევრი პაციენტი ასეთი გაგვიგზავნია, ჩაუტარებიათ ოპერაციული მკურნალობა და მოსულან მადლობებით, რომ მათ მიიღეს უკვე აბსოლუტური გამოჯანმრთელება. კიდევ აღნიშნავ მე, რომ სიმსივნეების გარდა არსებობს საკმაოდ სერიოზული დაავადება, წეგან მოკლედ შევეხე, წყრულები. და წყრულის აღმოჩენა დროულად აღმოჩენა, ეს არის ფაქტიურად და დროული სწორი მკურნალობის ჩატარება, ეს არის ფაქტიურად იგივე სიმსივნის პრევენციაც. იმიტომ რომ წლების განმავლობაში არსებული სიმსივნე ასე არ ჩდება, წლების განმავლობაში არსებობს რაღაც დაავადება, რაც შემდგომში უკვე გადადის ასე ვთქვათ სიმსივნეში. და იმასაც აღნიშნავ კიდევ, რომ წყვილის განვითარების ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი ეს არის ჰელიკობაქტერია, რომელზედაც აუცილებელია მკურნალობის ჩატარება წყვილის აღმოჩენის შემთხვევაში, რომ მოხდეს ავადმყოფის აბსოლუტურად სრულფასოვანი განკურნება. და ჩვენთან ცენტრში, კახეთიონში ზუსტად დაინერგა ჰელიკობაქტერიის აღმოჩენის მეთოდები. ხდება ფეკალურ მასაში ჰელიკობაქტერიის აღმოჩენა და იმუნოლოგიური მეთოდითაც, სისხლითაც შეიძლება განისაზღვროს. ისე რომ პაციენტებს ხშირად ურჩევთ ხოლმე ამ გამოკვლევის ჩატარებას და ისინი იტარებენ ამ გამოკვლევას და შესაბამისი მკურნალობაც დაბრუნებენ. შეგნებით ეკიდებიან ამ საკითხს. გაცილებით ასე ვთქვათ, ნდობის ფაქტორმა მოიმატა. გაცილებით და ხალხი უკვე მეტ ყურადღებას უთმობს თავის ჯანმრთელობას. რომ აუცილებელი ეს გაიტაროს. ბატონ ზაზა, კიდევ ერთი მინდა შეგეკითხოთ, რომ თქვენ როდესაც ნახულობთ იქ სიმსივნეს ნახულობთ, იქ პირდაპირ ეტყობა, რომ ავთვისებიანია თუ ბიოფსია სიღებთ და მერე დგინდება. თუ ჩანს ვიზუალურად ეს ყველაფერი? დიახ, არის შემთხვევები, როდესაც თვალით უკვე იქ 100%-ით ჩვენ ვამბობთ, რომ აქ არის სიმსივნე, მაგრამ ბიოფსიას მაინც ვაკეთებთ, იმიტომ რომ ეს უნდა მიკროსკოპის ქვეშ განისაზღვროს და დადგინდეს დოკუმენტურად რა სახის სიმსივნეა. მაგრამ არსებობს საეჭვო შემთხვევები, როდესაც ბიოფსია ადასტურებს საბოლოოდ, ეს არის ავთვისებიანი სიმსივნე თუ არა. ამიტომ ბიოფსიის გაკეთება ყველა შემთხვევაში საჭიროა, ეჭვის შემთხვევაშიც და როდესაც თვალით
ვიცით რომ ავთვისებიანი, მაგრამ აიც ვაკეთებთ. Და ამ დროს თქვენ რეაქცია ის რომ ავადმყოფს რომ მეტყვიან სახეობური ნიჭით ისე რომ ისა რჩება არა მე ზოგადად მომხრევარ რეალისტური ასე ვთქვათ მიდგომა უფრო მიმაჩნია გამართლებულად ამიტომ პაციენტს ასე არ ვეტყვით რომ აუშოთ რაღაც ძალიან დიდი საფრთხეებია მოსალოდნელი მაგრამ რეალურად განუმარტავ ხოლმე რომ რასთან გვაქვს საქმე იმიტომ რომ როდესაც ადამიანი რეალურად აფასებს თავის მდგომარეობას არა ის უფრო მეტად მობილიზებულია და უფრო მეტად მოწადინებულია რომ ბოლომდე გააკეთოს ყველაფერი ოპერაცია ჩაიტაროს თუ საჭიროა ქიმიოთერაპია ჩაიტაროს თუ რეალურად არის ის რასთან აქვს საქმე მან შეიძლება არ გააკეთოს ის რაც საჭიროა ამიტომ მე მაინც რეალური მიდგომების მომხრე ვარ. გასაგებია და ჩვენი გადაცემა დამთავრდა, მაგრამ რას ურჩევთ კიდევ? აი და ხوارაფერი გამოგჩა. კი ბატონო, ჩვენ დაახლოებით ვისაუბრეთ ძირითად მიმართულებებზე, მაგრამ პაციენტებს მე რასაც ურჩევ, პირველ რიგში სწორი გქონდეთ ყოფა ცხოვრებითი რეჟიმი, კვების რეჟიმი, სწორი. იკვებონ სწორად, ნუაჩქარდებიან. ამიტომ ეს არის ხოლმე, აი არასწორი კვების რეჟიმი ხშირად დაავადებების განვითარების ერთ-ერთი მიზეზი და ნებისმიერი, ასე ვთქვათ, გამოვლინების შემთხვევაში, როგორიც არის დაუშვათ დისკომფორტი მუცელში, ტკივილი, დროულად მიმართონ ექიმს და დროულად ჩაიტარონ გამოკვლევები, თუნდაც ულტრაბგერითი გამოკვლევა მუცლის ხრუსი და ასევე გასტროსკოპია და საჭიროების შემთხვევაში კოლონოსკოპიაც. ეს მეთოდები არ არის რთული, კეთდება მარტივად, მაგრამ არის ძალიან ღირებული მეთოდი, რომელიც გვაძლევს დიაგნოზის დროულად და სწორად დასმის საშუალებას და შემდგომში უკვე მკურნალობა წარიმართება სწორად და ხარისხიანად. აი ამას ორჩევ მაყურებელს. დიდი მადლობა პაციენტო ტელემაყურებლო, ისე მინდა წარმოგიდგინო ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ფრანგულ-ქართულ სამედიცინო ცენტრის ექიმი ენდოსკოპისტი ბატონი ზაზა ქარელაშვილი. ბატონო ზაზა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, საინტერესო საუბრისათვის და მინდა თქვენთან ერთად დაემშვიდობა ჩვენს ტელემაყურებლებს, კარგად ზარდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.